აი ესეთია უკვინდან. შემიძლია ესეც გავიხატო მოსასხამი. და მოსასხამის გარეშე გაჩვენოთ რანაირია. აი მას აქ დავაგდებ. აი მოსასხამის გარეშე უკვინდა ნახეთ როგორია. აი როგორ გითხრათ ეხლა ვინ ჯარისკაცები ხართ? აი ამას რაც შეეხება. ეს ქონდათ ცენტურიონებს და მებრძოლს დაენახა შორიდან ცენტურიონის სად იყო, ანუ რის გარშემო უნდა ეტრიალა და ბრძანებები მიეღო. ჩვეულებრივ ჯარისკაცებს ესენი არ ქონდათ. აი ეს რაღაცა. თან იყო წითელი ფერის, რომ თვალში ყოფილიყო ადვილი მოსახვედრი. დანარჩენი, აბა რა გითხრათ? თუ მოგეწონათ აუცილებლად ან ესეთი ნიშანი დაუსვით, ან ესეთი, სხვათა შორის რომში ეს გლადიატორებს უკეთებდნენ, რომ ეცოცხლა და ესე რომ მომკვდარიყო. ანუ ყოველ შემთხვევაში ეგეთი თქმულება არის და გონიათ რომ ეს ნიშნავდა რომ მოკალი დაბლა და ეს სიცოცხლე მიეცი. გამოგემშვიდობებით. ვინც ამ იარაღს ამზადებს, იქნება ლინკი, რა ვიცი, შეიძლება კიდევ ვთქვი რა უნდა გავიმეორო აუცილებლად ვიდეოს აღწერაში. მე ნუ რა ღირს, როგორ ღირს, შეგიძლიათ იყიდოთ ცალ-ცალკე სეგმენტები, შეგიძლიათ იყიდოთ მთლიანი ტანსაცმელი. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის ყველად ანუ ფუნქციონირებადია რა, მუშაობს ყველაფერი არის ნამდვილი, ანუ ბრძოლაში რაც ეცვათ, იყო ზუსტად ერთი და იგივე. ნუ ეხლა შეიძლება სუფთა სელის ტუნიკა არ არის, მაგრამ ნატურალური ნაჭრისა კი არის. ნუ უკვე თქვენ მოილაპარაკებთ. ტელეფონს მიუთითებ მისამართს, ელექტრონულ ფოსტას როგორ დაუკავშირდეთ და ასე შემდეგ. კარგად ბრძანდებოდეთ მეგობრებო, იმედია მოგეწონათ. და თუ მოგეწონათ, რა ვიცი რა, ვნახოთ მერე კიდე სხვა მებრძოლებიც გავაკეთოთ. მე არ მეზარება, უბრალოდ აი ქუდით ნახე როგორია ეს ჩამოდის და კიფასაც ეცავდა. ან უბრალოდ მინდოდა რომ ქართულად იყოს ესეთი გადაცემები, ანუ ქართულ ენაზე ქართველი შეგრძნებები როგორ არის.